დღეს ევროპას სოციალური ქარტიის 50 წლის თავს აღნიშნავს. ამ დღესთან დაკავშირებით სახალხო დამცველის აპარატმა ევროსაბჭოს სოციალურ საკითხთა კომისიის წარმომადგენლებთან ერთად კონფერენცია გამართა. შეხვედრის თემა საქართველოში ჯანმრთელობის და სოციალური უსაფრთხოების სფეროში მიღწეული რეფორმებია. შეხვედრაზე ქართველმა და უცხოელმა უფლებადამცველებმა ასევე უმცირესობების უფლებების და მათი დაცვის მექანიზმებზეც ისაუბრეს. ღონისძიება ევროსაბჭოს პროექტის დანია საქართველო 2013-ის ფარგლებში იმართება. ვქილავთ ისეთ საკითხებს, როგორიც არის შრომის უფლება, ჯანდაცვის უფლება, განათლების უფლება და ასევე ყველა ეს სხვა უფლებები, რომლებიც დაკავშირებულია სწორედ სოციალურ და ეკონომიურ თემებთან. მე მინდა გითხრათ, ეს თემა საქართველოში არის ძალიან აქტუალური, იქიდან გამომდინარე იგივე სახალხო დამცველ წლის განმავლობაში ყველაზე მეტი გამცხადებელი მიმართავს სწორედ ამ უფლებების დარღვევის გამო. განვიხილავთ მდგომარეობას, რაც დაკავშირებულია მოქალაქეების სოციალურ დაცვასთან, იმ უფლებებთან, რაც მოქალაქეებს დღეს აქვთ და როგორ არის უფლებები დაცული ხელმისაწვდომობაზე, ჯანდაცვაზე, როგორ არის დაცული ბავშვების უფლებები, ქალების უფლებები. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ სახალხო დამცველის ოფისთან, თითოეული კონკრეტული ფაქტთან დაკავშირებით, ასევე ზოგადად იმ პრობლემების წინაშე, რომელიც დღეს არის ჩვენი საზოგადოების წინაშე.